და აქტიურობა. ასეთია ყავის არაბული განმარტება. ძველად ფილოსოფოსებს სჯეროდათ, რომ ყავა არა მარტო ძალას, არამედ სიბრძნესაც მატებდა. მე-14 საუკუნემდე ყავის ხე მხოლოდ ეთიოპიაში იზრდებოდა, თუმცა მისი სასმელად გამოყენება მაშინ არავის უფიქრია. ოდნავ მოგვიანებით ყავის ხეები არაბეთის ნახევარკუნძულზეც გაჩნდა. მე-16 საუკუნეში კი ევროპელმა ვაჭრებმა ის მთელ კონტინენტზე გაავრცელეს. ერთი საუკუნის შემდეგ მუსლიმანმა პილიგრიმებმა ყავა ჩრდილოეთ ინდოეთშიც ჩაიტანეს. ამგვარად ყავა თითქმის მთელ მსოფლიოში გავრცელდა. თავდაპირველად ყავას მარცვლებისგან ხარშავდნენ, შემდეგ მისი დაფქვა და დამუშავებაც ისწავლეს. 1554 წელს პირველი ყავახანები სტამბოლში გაიხსნა. სირიელები ახალდაფქულ და მოხარშულ ყავას არომატისთვის მიღაქსა და ილს უმატებდნენ. ევროპაში შაქრიანი ყავა პირველად საფრანგეთის მეფე ლუი მე-14-მ 1715 წელს დააგემოვნა. მანამდე სასმელში სურვილის მიხედვით ლიმონის ნაჭერს აგდებდნენ. ცნობისთვის საფრანგეთში ყავა არაბებმა შეიტანეს. ევროპაში მას არაბულ ღვინოსაც უწოდებდნენ. შირძის ჩამატება კი ევროპელებმა 1680 წელს დაიწყეს. ფრანგი მეფისგან განსხვავებით რუსეთის იმპერატორი ეკატერინე მეორე იმდენად მაგარ ყავას მიირთმევდა, რომ ჭიქაში მორჩენილ ნალექს კიდევ ბევრჯერ ხარშავდნენ. მეორედ მას კამერდინერები სვამდნენ, შემდეგ მზარეულები, მოსამსახურეები და ბოლოს ლაქიები. ქართული ისტორიული ცნობებით კი ყავა პირველად მე-18 საუკუნეში შემოვიდა. ყავა შედიოდა მეფე ერეკლე მეორის მენიუშიც თან ლიქიორთან ერთად, თუმცა ეს სასმელი საკმაო ფუფუნებას წარმოადგენდა და ამიტომ ყველასთვის ხელმისაწვდომი მხოლოდ მე-20 საუკუნეში გახდა. დღეისათვის სულ 73 სახეობის ყავისხი არსებობს. მათგან მხოლოდ ორი ტიპის ყავისხეს იყენებენ წარმოებაში. არაბიკა ძირითადად ეთიოპიაში მოდის, ხოლო რობუსტი კონგოში იზრდება. გზა, რომელსაც ყავა ხის ტოტიდან ჩვენს ჭიქამდე გადის, საკმაოდ დიდი და რთულია. ჯერ პლანტაციებში ყავას საგულდაგულოდ კრეფენ, შემდეგ ყავის მარცვლებს 24 საათის განმავლობაში წყალში აჩერებენ და რეცხავენ. ყავა განსაკუთრებულ არომატსა და გემოს მოხალვის პროცესში იღებს, რასაც ძალიან დიდი დრო და ყურადღება სჭირდება. ალბათ ცოტამ თუ იცის, რომ ყავის ერთი მარცვალი ჯანმრთელობისთვის სასარგებლო ასოც ელემენტს, მიკროელემენტსა და ვიტამინს შეიცავს. დადგენილია, რომ ყავის შემადგენლობაში არსებული აზოტის შემცველი ნაერთები, ორგანული მჟავები და ბეჯგუფის ვიტამინები სასიცოცხლო პროცესების ნორმალიზებას უწყობს ხელს. თუმცა ყავის დიდი რაოდენობით მიღება მათ შესაძლოა სავალალო შედეგებამდე მიგვიყვანოს. ხის მანძილზე 250 მილილიტრზე მეტი ყავის მიღება იწვევს აღგზნებას, უძილობას, კუჭნაწლავის აშლილობასა და არითმიას. ყოველდღიურად მსოფლიოში მილიარდ ნახევარ ფინჯან ყავას სვამენ. ევროპაში ყველაზე მეტ ყავას ფინელები და ნორვეგიელები მიირთმევენ. ფრანგები კი დილაობით დიდი ჭიქით რძიან ყავას სვამენ. იტალიელები რისტრეტოს ანიჭებენ უპირატესობას. ამერიკელები, რა თქმა უნდა, ძირითადად ამერიკანოს მიირთმევენ. სპილენძის ჭურჭელში არომატული ყავის მოსახარშად არაბები დილის 4 საათზე ქვიშის გაცხელებას იწყებენ. ევროპის კაფეებში კი დილით კაფენეროს, ანუ საშუალო სიძლიერის ყავას მოგართმევენ. ხოლო საღამოს არაყგარეული კაფე ფერტი ингит гагимас пинцлдебиан.